ქართველნო გასწით გაღკარდა გალესეთ შუბის იარა. მე მქონდა ერთი. ჩემ კარ ვეროხში მუხმორე ზიხენ ხმალი ავლესე დაპირმა იარა. ქართველნო ზდექნით მუდამც კი არა ქართულმა ღვინომ თქვენი პირი ზიარა. ისევლე ჩამცემთ გულში დავთვრები და ჩავიჭრები ხევში ეულად, მაგრამ გაღკურცხლავს ნაზი ფრთისანი, ისევ ცხენზე მყავს ლამაზი მგოსანი, შევჯექი ავხვყვეთ მხარი ქართული, მუთელში ჩავჩეხთ მუსულ სპარსული, გამოვკარ გალზე, ვიყვიძლი ხმალზე, შამფურზე წვადი, ისევ მალხაზე, ქართულმა გულმან ნაზი იარა. ვახ ჩვენმა ნაბოზვარმა ჭეიმ გულზედ გადამიარა, მაგრამ დავთესავ ქართველთა მუდამ ლახვანს გავაგნობ უბანს მთისანი, გავლექსავ გავშლი იმ მარად წარსულს და საქართველოს ამ რაღაც ყელი სიტყვები ვარ. მელჭის ნუსხა ხუთური მრგოსანი. აუ, ძალიან გამო გამო დამცირია და მეუბნებიან რომ გიორგი, მაგრამ მე ვხვდები რომ მე რაღაც გიორგი. ჩვენ ნამდვილად რაღაც გიორგი, ეს არის წინა მოძებული. ეს არის წინა მოძებული. ეს ბოძია, მე აი ეს აქ არ აი ეს არის რა გიო. აბა ჩვენ გაგვიმარჯვეს ბიჭებო, ძალა ერთობაშია. შეხედეთ. აი აბა ეხლა მუშტი დავარტყათ ესე. ხომ მოგვტყდება თითი? აბა ესე დავარტყათ. შეერჭობა? არა, შენ გონია რომ შეერჭობა, მაგრამ მოტყდება ესეც. ყველა თითი მოტყდება. სულ დავიკუმშებით, ეს არის მუშტი, რომელიც გაანგრევს მუსულმან ალბანელებს. აბა მე გეხვევით, კოცნით, ყველა ერთად ვარ, ჯანმრთელობა, სიკეთე და სიყვარული რა. ვინაც ვარ. ბიცოლა ჩემმა თქვა ერთი გამოთქმა რა. ისევ ბრუნდებით ქართველები ერთად, ნარჩისკისენი ვირსელის ბერთად, მუდამ სულმუხტი და სიყვარული. ოჰ, ამო დერძგო დერძ შენი დედა მოტყა. აი ამას გაუმარჯოს. გაუმარჯოს ყველას. ეხლა შეიძლება ვიღაც გოდერძი რო ყოფილიყო, რა ყლეობა იქნებოდა. პროსტა ვთქვი, პროსტა ვთქვი, ანუ ბოროტი არ ვარ მე. მაინც მაინც.